მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მივესალმები ტელეკომპანია პულსის მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი ლექციის თემა, ან საუბრის თემა, როგორც გენებოთ, არის კვება. უფრო სწორედ ნუტრიციოლოგია და კიდევ უფრო ზუსტად შესავალი ნუტრიციოლოგიაში. მოგეხსენებათ თემა უზარმაზარი არის და ამიტომაც ასე ვთქვათ ერთ ლექციაში ყველას ვერ დავფარავ. მე დავიწყებდი ძველი რომაელები ამბობდნენ ab ovo კვერცხიდან, თავიდანვე დასაკვირველია ჩასახვა არის, მაგრამ იქ რომ თქვა რამე სპეციფიური დიეტა კონდეს ფეხმძიმე ქალს იმდენად არა და ამიტომ დავიწყებ კვებით ახალშობილობის პერიოდიდან, ანუ ბუნებრივ კვებით. მინდა გითხრათ, რომ დღემდე უამრავი ფორმულა იქნება, უამრავი ნარევი იქნება ბუნებრივ კვებაზე უკეთესი, პატარებისთვის არაფერი არსებობს. აქ ვიცით, რასაც დავუმატებდი, რომ ადამიანი ოდნავ ცოტათი თავკერძაც არის, ეგოისტიც არის და ქალბატონები საყურადღებოდ ვიტყოდი, რომ დაუკვირდით კარგად, რომ ბუნებრივი კვება მარტო ბავშვისთვის კი არაა კარგი. დედისთვისაც ძალიან სასარგებლო არის. აი რომ შეხედოთ თქვენ მუშტს, აი რამხელა მუშტი აქვს ქალბატონს, დაახლოებით იმ ხელა საშვილოსნოც აქვს. და საშვილოსნო ეს არის ქალისთვის მეორე გული. ამბობენ ანალოგიურად მამაკაცისათვის წინამდებარე ჯირკვალია მეორე გული. და სწორედ როდესაც ზუძუს აძლევს დედა, გამოიყოფება სპეციალური ჰორმონი, ოქსიტოცინი ქვია, რომელიც აი ამ საშვილოსნოსაც შეკუმშავს და მოგეხსენებათ, ტონუსში მყოფი საშვილოსნო, ეს არის ჯანმრთელობის ერთ-ერთი კრიტერიუმი. მეორე ამბავიც არის, როდესაც დედა ზუძუს აძლევს, ესე იგი გარკვეულად 100%-იანი არ არის ცხადია, მაგრამ ხელახლა ჩასახვის რისკი მცირდება. ყოველ შემთხვევაში 2-3 თვე, როგორც წესი, დედა დაცული არის. არის კიდევ მესამე ამბავიც. მინდა გითხრათ, რომ როგორ არის იცით, გულმკერდის ზუძუს კიბო, ეს არის ერთ-ერთი უხშირესი სიმსივნე. ცხადია დამეთანხმებით და ცნობილი არის, თუ ქალმა ზუძუთი გაზარდა 3-4 შვილი, პრაქტიკულად მას ზუძუს კიბო არ ემართება. ამიტომაც ჯვარი, ასე ვთქვათ, ღმერთმა დაგვიფაროს ამისთან ამ მძიმე დაავადებისაგან, მაგრამ იცოდეთ საუკეთესო პროფილაქტიკა, ეს არის ბუნებრივი კვება დედისთვის. ეხლა შემდეგი მომენტიცაა საინტერესო ბავშვისთვის, რატომაა კარგი. საუკეთესო საკვები რომ არის, გასაგებია. აი, ყველა ნივთიერება, რაც საჭიროა, ცილა, ცხიმი, ნახშირწყალი, ვიტამინები, საუკეთესო თანაფარდობით, მონელება სეპტიური, ასეპტიური არის, ესე იგი სტერილური არის, მონელება შესანიშნავი, ეს როგორც წესი საუკეთესო საკვები. არის მეორე მომენტიც, პატარა ბავშვს დამცველობითი უნარი, მე გულისხმობ იმუნოლოგიური რეაქტიულობა შედარებით დაქვეითებული არის და დედის მეშვეობით იგი ღებულობს იმუნოგლობულინებს, ღებულობს ანტისხეულებს, ინტერფერონებს და ეს იცავს მას ინფექციისაგან. ამიტომაც არის ბატონებო, რომ 6 თვემდე ჩვილი ბავშვი როგორც წესი არ ხდება ავად. როგორც წესი, ახლა თუ გარეთ ყინვაზე შიშოს გაიყვან ან სხვათაშორის სიტყვა მოიტანა და რამდენი სტუმარი თუ მოვა და ყველამ თუ აკოცა სახეში, შეიძლება დაემართოს ინფექცია, მაგრამ პრინციპში დედის ძით საშუალებით გადასული დამცველობითი ნივთიერებები შესანიშნავად იცავს ბავშვს ასეთი ინფექციებისაგან და ასეთი დარღვევებისაგან. და მე კიდევ ერთია ძალზე მნიშვნელოვანი, იცით, დედა ბავშვს რომ აძლევს ზუძუს, მათ შორის რაღაცა უხილავი სიმები იქნება, ძაფები იქნება, ეს არის ძაფები ურთიერთსიყვარულისა, ურთიერთსითბოსი და როგორ არის იცით, მამამ ყოველთვის უნდა დაამტკიცოს თავისი მამობა. მე გულისხმობ რა თავისი ვაჟკაცობით, თავისი გონიერებით, თავისი სიკეთით და დედასა და ბავშვს შორის ისეთი კავშირები არის, სწორედ ბუნებრივი კვების შემდეგ. ისედაც ცხადია, მაგრამ ბუნებრივი კვების დროს, რომ რაც არ უნდა მოხდეს დედასა და შვილს შორის, ეს კავშირი გაწყვეტა შეუძლებელი არის.
ეხლა შემდეგი მომენტი. როგორ უნდა იკვებებოდეს დედა, როცა ძუძუს აძლევს? ერთს გეტყვით, იცით, ერთმა ჩემმა პაციენტმა შესანიშნავად მითხრა. ბატონო ყარამანო, ბატონო გია, ორივეს მეძახიან, შვილოსნობა დასჯა ხომ არ არის, რასაც მინდა იმას შევჭამო. აბსოლუტურად მართალი ხართ. მეთქი, არაფრის აკრძალვა გვინდა. ყველაფრის მიღება შეიძლება. ოღონდ სახი აზრიდან გამომდინარე. ერთი აკრძალვა კი არის მაინც. ალკოჰოლი მეძუძურმა დედამ არ უნდა მიიღოს. საერთოდ ქალმაც მე თუ მკითხავ მაინც და მაინც არ უნდა სვამდეს წესით, მაგრამ მეძუძური დედისთვის კი ეს აბსოლუტურად უგუნაჩვენებია, აბსოლუტურად. დანარჩენი ყველაფერი შეიძლება, მაგრამ მაინც გარკვეული ნიუანსები არსებობს. ასე მაგალითად, თუ ბავშვს აი მეტეორიზმი აქვს, შებერვა, მუცლის რაღაცა, არის ზოგიერთი საკვები დედამ ნაკლები მიიღოს. ეს გახლავთ ლობიო, კომბოსტო, შაქარი ცოტა ნაკლებად, ხილი შესანიშნავია, მაგრამ ცოტა ზომიერად, ბოსტნეული. ისევ ლაპარაკობ, მე ამას კი არ გიგზავნებთ, უბრალოდ გეუბნებით, თუ ნამეტანი მეტეორიზმი აქვს ბავშვს, აი მაშინ ეს საჭირო არის. შემდეგი მომენტი, თუ ბავშვი ნამეტანი შეკრულად არის. ერთი საკვები არის თავისთავად შესანიშნავი რამ არის, მაგრამ ცოტათი შეკრულობას უწყობს ხელს. ეს არის ბრინჯი. მესამე მომენტი არის ფაღარათი. თუ ბავშვი მიდრეკილია ფაღარათისადმი, დედამ ცოტა ნაკლებად უნდა მიიღოს ზეთიანი საკვები, რა ვთქვა კიდო, კრემიანი, ქონიანი, ცხიმიანი საკვები და თქვენ წარმოიდგინეთ შავი ქლიავიც. მაგრამ ისე ვიმეორებ, თუ გაქანებული ფაღარათი არ აქვს, დედამ შეიძლება მიიღოს ყველაფერი. გასაგებია ხომ? მაგრამ თუ მიდრეკილება აქვს ბავშვს ფაღარათისაკენ, მაშინ ეს დაუკლოს. მაგრამ პირიქით, თუ ბავშვი შეკრულობისაკენ არის მიმართული, მაშინ დედამ შავი ქლიავიც მიიღოს და ზეთიანი საკვებიც. სხვათა შორის, ქართული პედიატრიის ფუძემდებელი გახდათ ჩემი მასწავლებელი პროფესორი სიმონ გოგიტიძე, რომლის დისერტაცია სწორედ ამაზე იყო. დედის დიეტის ზეგავლენა ბავშვის კუჭნაწლავის მდგომარეობაზე. ეს მან უკრაინაში დაიცვა და მისი ეს შრომა ყველგან იყო ციტირებული გერმანიაში, ევროპაში, იმდენად ასე ვთქვათ, საინტერესო მონაცემები მიიღო. შემდეგი მომენტი, მაგრამ სანამ აგზნებაზე ვილაპარაკებ, ისე ფაღარათი და შეკრულობა. იცით, ზოგჯერ შეშინებულები არიან, რამდენჯერ უნდა გავიდესო კუჩიო, რამდენჯერ შეკრულობა ხომ არ არის. თუ ბავშვი ძუძუზია, ისიც ნორმაა, თუ 5 დღეში ერთხელ გადის და ისიც ნორმაა, თუ დღეში 5-ჯერ გადის. მაგრამ მივაქციოთ უნდა ყურადღება რას? ბავშვის ზოგადი მდგომარეობას. ესე იგი, თუ წუხს, ესე მაშინ ოყნაც უნდა გავაკეთოთ და შესაბამისი წამალი მივცეთ. ეხლა აგზნება. არის ზოგიერთი საკვები, თუნდაც სითხე, რომელიც ზოგჯერ ბავშვს ცოტათი აღახსნებს. ეს არის ყავა, ეს არის კაკაო, მაგარი ჩაი, კოკა-კოლა, თქვენ წარმოიდგინეთ შოკოლადიც კი ზოგჯერ. ისევ ლაპარაკობ, დედას არაფერს ვუგზავნებთ. მეუღლეები საყურადღებოდ, მეძუძურმა დედამ შენიშვილისას რაც არ უნდა მოინდომოს, უნდა უშოვნო და მეუტანო. მაგრამ თუ ნამეტანი აგზნებულია, ნუ დალევს 5 ფინჯან ყავას, დალევს 1 ფინჯანი და იკმაროს. მაგრამ ყველაზე უკეთესი საზომი არის ბავშვის მდგომარეობა. თუ დალია 1 ფინჯანი, 2 ფინჯანი და ბავშვი კარგად არის, აქვს უფლება თუ ძალიან უყვარს. ესე იგი ჩვენ ასე ვთქვით, შეკრულობა, ფაღარათი, აგზნება, გაზები და ბოლოს ალერგია. სხვათა შორის, როდესაც კვებაზე ჩვენ ვლაპარაკობთ, კვებას აქვს ასე ვთქვათ, ფიზიოლოგიური ასპექტი და მეორე მხრივ სამკურნალო ასპექტი და მკურნალობის თვალსაზრისით პირველ რიგში კვება ეს არის ხშირად ალერგიის გამომწვევი. ალერგიის გამომწვევი რომ არ იყოს კვება, უნდა ვიცოდეთ გარკვეული წესები და დედასაც უნდა ვასწავლოთ. არის ზოგიერთი საკვები, რომელიც ალერგიისადმი მიდრეკილ ბავშვებში გამოიწვევს რაღაცა გამონაყარს, პირველ რიგში კანის ხვრცულებებს ან კუჭნაწლავის ხვრცულებებს. რომელია ეს საკვები? ეს გახლავთ ნიგოზი, თხილი, თაფლი, თუმცა მე კი ვამბობ, რაც გინდა ალერგია იყოს, კვერცხიც, რაც გინდა ალერგია იყოს,
ჩვენი ტრადიციიდან გამომდინარე ახალ წელს გოსინახი უნდა მიირთვას დედამ 1-2 ნაჭერი და აღდგომაზედაც 1-2 კვერცხის რომ მიირთვას არაფერი დაშავდება. მაგრამ საერთოდ აი ეს საკვები რაც ჩამოგითვალეთ, ეს არის ციტრუსი, ეს არის მარწყვი, ეს არის მანანის ფაფა, ეს არის ნიგოზი, თხილი, თაფლი, შებოლილი საჭმელი, სოია, ზოგჯერ კვერცხი, თევზი, თქვენ წარმოიდგინეთ რძე, ქათმის ხორცი, ძალზე იშვიათად ძის ნაწარმის სხვაც, აი სიფრთხილე გმართებს. სხვათა შორის ეხლა დღეს აქვე შევეხები ამ პრობლემას, ალერგიის პრობლემას, შესანიშნავი სინჯები არის დიაგნოსტიკის, ესე იგი ამაზე ემართება თუ იმაზე ემართება ალერგია, კი ძალიან კარგია, მაგრამ ისევ და ისევ საუკეთესო სადიაგნოსტიკო საშუალება არის დაკვირვება. დედებს ვუჩვენ ხომ იცით და აი მაყურებელსაც, მანდ და ჟურნალი უნდა იქონიოს და ჩაწეროს აი დღეს მიირთვა ეს დედამ დაუშვათ ან მოსდილმა ადამიანმა ან ბავშვმა თუ ალერგია აქვს და გვერდით მიაწეროს ალერგიის გამოხატულება, გამონაყარი არის თუ არ არის, რამდენად არის გამოკვეთილი და მე დროთა განმავლობაში გავა 1 კვირა, 2 კვირა, 3 კვირა, ერთი თვე შეხედავს და მიხვდება რომ აი ხენდროს მიცემაზე ემართება ალერგია, ან ნიგოზზე, ან კვერცხზე და ასე შემდეგ. ეს გახლავთ საუკეთესო მეთოდი დიაგნოსტიკისა. ეხლა შემდეგი მომენტი, ჩემო ბატონებო, ზოგიერთ დედას არ აქვს წესაკმარისად და ახლა წესით უნდა კონდეს, მაგრამ აცსებობს მისთან რამეც, ან პირველი 2 თვე აძლევს და მერე ვეღარ აძლევს, ან სამსახურეობრივი საქმიანობა ასე შემდეგ და უამრავი ნარევი არის. ეხლა დასაკვირველია ისევ და ისევ ვიმეორებ, ბუნებრივ კვებას არაფერი შეედრება. მაგრამ ამ ნარევებზეც როცა ვლაპარაკობთ, იცით, დასაკვირველია თქვენ მკურნალ ექიმთან უნდა შეთანხმდეთ ანარები როგორ, მაგრამ აი სიტყვა ალერგიაზე ჩამოვარდა და ხაზი მინდა გაუსვა. ეხლა ძალიან მოდაშია და მოდაში იმიტომ არის რომ მართლა კარგია და ჰიპოალერგიული ნარევები. აქ რა ხდება, იცით, ალერგიის გამომწვევი როგორ წესი დიდი ცილის მოლეკულა არის. წეშიც არის ალბუმინები, ჩრატიც არის, გლობულინებიც და ასე შემდეგ. ამიტომაც აი ასეთ გზას მიმართეს აი ამ ფარმაციის კი არა კვების ფირმებმა, რომ ამ ცილის დაშლას აწარმოებენ. ჰიდროლიზი ხდება ცილების, ცილები იშლება უფრო პატარა ნაწილაკებად და 1-10% ამინომჟავები არის. ესე იგი ამინომჟავა იმდენად პატარა მოლეკულაა, რომ ის უკვე ალერგიას არ იწვევს. ან ნაკლებად, ამინომჟავა არ გამოიწვევს. ეს ერთი საშუალება. თუ ეს მივეცით და მაინც არის ალერგია, მაშინ არის მეორე ნაბიჯი, ზომიერად ჰიდროლიზირებული, ცილა დაშლილი ნარევები. ეს არის რომელშიც კაზეიდი მოცილებული არის და ალბუმის შლიან ისე რომ ალბუმში 40% არის ამინომჟავები და 60% არის დარჩენილი ოლიგოპეპტიდებს ვეძახით, ანუ ცილის დაშლის პროდუქტები, რომელთაც მაინც აქვთ ალერგიული ეფექტები. თუ ამანაც არ უშველა, კიდევ უფრო მეტად დაშლილი არის, სადაც უკვე ალბუმინი აღარ არის და კაზეინიც არის დაშლილი ბოლომდე და იმ კაზეინში 80% ამინომჟავები, რომელიც აბსოლუტურად ალერგიის გამომწვევი არ არის და 20% არის ეს ოლიგოპეპტიდები და რაღაცა. ისინი ძალიან იშვიათად გამოიწვევს ალერგიას. და თუ მაგანაც არ უშველა, საზღარი არის გემოთი, მაგრამ არის ნარევები, რომელიც მარტო ამინომჟავებს შეიცავს. გასაგებია ხო, რომ კვების მეშვეობით შეგვიძლია ჩვენ თავი ავიცდინოთ ალერგია და ეს განსაკუთრებით იმ ოჯახებში, იცით, სადაც მამასაც აქვს ალერგია, დედასაც აქვს ალერგია, დედმამიშვილებსაც აქვს ალერგია და ამიტომაც გარკვეული წინასწარი განჭვრეტაა საჭირო. ისე ვლაპარაკობ მშობლის ხრივადაც და ექიმის ხრივადაც. ეხლა შემდეგი მომენტი, როდესაც ჩვენ კვებაზე ვლაპარაკობთ, მე ვხატავ ხოლმე აი ასეთ ძალიან იცით, მე პირადად ხატული ტიპი ვარ, ხატული ტიპი რასაც თვალსაზრისით ვაზროვნებ ხატებით, მაგრამ ხატვა არ ვიცი, გესმით? მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც აზროვნებენ წინადადებებით, მცნებებით, მე სურათებით ვაზროვნებ, გესმით? მაგრამ ხატვაზე მაპატიეთ, მაგრამ მაინც პრინციპს გეტყვით.
Წარმოიდგინეთ ამას ეძახიან კვების პირამიდას. კვების პირამიდა დასნიშნავს. პირველ სართულზე რაც არის, ის ყველაზე მეტად უნდა ჭამოს ადამიანმა. პირველ სართულზე ეს არის ბურღლეული, ეს არის პურეული და ასე შემდეგ. მეორე სართულზე ეს გახლავთ უკვე მცენარეული საკვები, ესეც მცენარეულია, მაგრამ გულისხმობ ხილი და ბოსტნეული. ხილი და ბოსტნეული. ბოსტნეული ცოტათი უნდა აჭარბებდეს ხილს, დაახლოებით 60% ბოსტნეული, 40% ხილი. ამის ზემოთ ჩვენ გვაქვს რძის ნაწარმი. ამის ზემოთ ჩვენ გვაქვს უკვე ხორცი და თევზი. და ამის ზემოთ კი გვაქვს ჩვენ ცხიმიანი და აი ტკბილეული. ასე ვთქვათ, ჩასაკოკლოზინებელი. ეხლა რა შეა საქმე იცით? აი ისევ გავიმეორებ. აი აქ გახლავთ პურეული და ფაფები და ასე შემდეგ, ხილი და ბოსტნეული, ძის ნაწარმი, ხორცი, თევზი, აქ ცხიმი, ნამცხვარი და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა ეს ყველამ უნდა გაითავისოს, ოღონდ ერთსაც გეტყვით, დღესდღეობით, როდესაც ადამიანები ფიზიკურად ნაკლებად მოძრაობენ, გასაგებია ხო? ამიტომაც მოხდა აი ამ ორი სართულის გაერთიანება. დაახლოებით ტოლი რაოდენობით პურეული, დაახლოებით ტოლი რაოდენობით ხილი და დაახლოებით ტოლი რაოდენობით ბოსტნეული. დანარჩენი რჩება როგორც ასეთი. ეს გახლავთ კვების პირამიდა. ეს არის ალფა და ომეგა ნუტრიციოლოგიის. ეხლა შემდეგი მომენტი. ეხლა ყველამ ვიცით, ზვიად გამსახურდია და ერთი შესანიშნავი წიგნი აქვს ზვიად გამსახურდიას. ქართველი ერის მისია. იმ წიგნში ერთი საინტერესო ჰიპოთეზაა გამოთქმული, რომ ქართველებიო, პელაზგებიო ძველი ბერძნები, ეტრუსკებიო და ბასკებიო ჩვენა ვართო ხმელთაშუა ზღვის წინა ინდოევროპეული, გერმანულ-ევროპეული კულტურის, ასე ვთქვათ, აი წინამორბედი, აი იმ კულტურის წინამორბედნი. ეხლა რამდენად ეს მართალია, ძნელი სათქმელია. ბიოლოგიურადაც რამდენად ჩვენ ახლოს ავართ, ძნელი სათქმელი არის, მაგრამ მაინც ხმელთაშუა ზღვის კულტურას მივეკუთვნებით და მათ შორის დიეტოლოგიაშიც, კვებაშიც მივეკუთვნებით. ეხლა რა არის საინტერესო იცით ხმელთაშუა ზღვის დიეტაში? აი როგორი იკვებებიან ისინი ძირითადად, აი ამ აუსის ქვეყნები. ეს არის ძის ნაწარმი, საკმარისი რაოდენობით, ჩვენსავით. მცენარეული, როგორც არის აი ბოსტნეული, ხილეული, ესეც ჩვენსავით. ღვინო, ღვინო როგორ, მაგრამ ზომიერი რაოდენობით ეს ნორმა არის ამ აუსის ქვეყნებისათვის. თევზი და ზეთი. აი აქ ჩვენ ვერ ვეწევით აი ამ აუსის ქვეყნის წარმომადგენლებს. არა და ზეთი ძალიან სასარგებლოა და განსაკუთრებით თევზი. შესაძლებელია ზოგიერთი შემედავოს და როდესაც ლექციით გამოვდივარ და ვლაპარაკობ, მე ხშირად ვეუბნები ჩემს მსმენელებს, ტელემაყურებლებსაც, აუდიტორიასაც, რომ ზოგ რამეს ვამბობ ex cathedra, ex officio, ანუ რაც მეტნაკლებად საყოველთაოდ არის მიღებული და ზოგ რამეს, ასე ვთქვათ, ჩემს საკუთარ ასსაც გაგიზიარებდით. აი რა შეა საქმე იცით, უცნაური ამბავი არის, ქართველები ზღვისპირა ხალხი ვართ. მაგრამ რაღაცა არქეტიპულად თუ რატომ არ მესმის ზღვის მიმართ რაღაც გარკვეული გაუცხოებული იყო სხვა. ქართველი მეკობრე გაგიგონიათ. არა. ქართველი რომ ვაჭრობდეს ზღვის მეშვეობით და არა. მეზღვაურები თითქოს და რაღაცა 1-2 ნაშრომი არის. ერთად 10 მეთევზე მაინც და მაინც. ერთადერთი ტომი ქართული გენის ტომი, ეს ლაზები არიან, რომელიც მართლა კარგი მეზღვაურები. დანარჩენები არა. მე მყავს ერთი მეგობარი, შესანიშნავი აფხაზური გვარის წარმომადგენელი და ერთ შესანიშნავ სუფრაზე მოხვდი მისი მეშვეობით, სადაც იყვნენ აფხაზური და მეგრული არისტოკრატიის წარმომადგენლები. ისე როგორ არის იცით, მე თუ მკითხავ ამ გაუცხოების ასე ვთქვათ, გადალახვის ერთ-ერთი საშუალება, ერთ-ერთი ხიდი ესეც არის. იმიტომ რომ
შესანიშნავი წიგნიც არსებობს ქართულ ოდიშური თუ აფხაზურ ოდიშური, აფხაზურ ქართული ალბომი, ხომ ეცით სურათები ეს მთელი არისტოკრატია მე-19 საუკუნის ფოტოები არის. საერთოდ სულ დანაწევრებლები არიან და ეს ტრადიცია გრძელდება. ამიტომაც აფხაზ არისტოკრატიასთან უფრო მეტი კონტაქტი აქვთ მეგრულ არისტოკრატიას ყველანი. აი ჯერ ბაბო დადიანი გავიხსენოთ და ასე შემდეგ. თან დადიანი იყო და თან უკანასკნელი მთავრის შვილიშვილი და ასე შემდეგ. ხო და რას ლაპარაკობს სუფრაზე? თევზი იყო სავს. აცეთ მარჯამ. თევზის მიმართ ჩვენ რაღაცა გარკვეული გულგრილობა გვაქვს. არა და თევზი ეს ერთ-ერთი პროდუქტია და მე იოდით მდიდარი პროდუქტი არის. და იოდი ბატონებო ეს გონებრივ განვითარებას ეხება ხომ იცით. ამიტომაც აი ეს რა ქვია მაგას ხმელთაშუა ზღვის კვების მახასიათებლები რაც კარგი აქვთ ჩვენს უნდა გავითავისოთ და უფრო ფართოდ გამოვიყენოთ.